მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ერთულოვნების სალონში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი ისაია ჭანტურია, ქალბატონი თამარ ნუცუბიძე, იგი გახლავთ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, დასავლეთ ევროპის ლიტერატურის სპეციალისტი, და ბატონი შოთა მათითაიშვილი, ახალგაზრდა ისტორიკოსი, რომელსაც დამთავრებული აქვს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ჩვენ გსურს ვისაუბროთ ისეთ საკითხზე და ფიქრობთ, რომ ეს აქტუალური და საინტერესო საკითხი იქნება თქვენთვისაც, როგორიც არის ეკლესიაში სიარული ადამიანისა, ეკლესიური ცხოვრება. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საზოგადოების ნაწილი უკვე შეუდგა ეკლესიურ ცხოვრებას, ისინი დადიან წირვალოცვაზე, ამობენ აღსარებას, ყავთ მოძღვრები. ნაწილი კეთილგანწყობილია ეკლესიის მიმართ, აქვს სურვილი, რომ დაიწყოს ეკლესიაში სიარული, მაგრამ ჯერ რაღაც აფკოლებთ. არის ასევე საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც რაღაც მიზეზების გამო ვერ ან არ მოდის ეკლესიაში, ან თვლის, რომ არ უნდა იაროს ეკლესიაში, ან ფიქრობს, რომ რაღაც პრობლემებია, რაღაც მიზეზებია, როდესაც ეს მიზეზები აღმოიფხვრება, პრობლემები გადაიჭრება, მერე უკვე შეძლებს იგი ეკლესიაში მოსვლა. ჩვენ ბუნებრივია სწორედ დღევანდელ ჩვენ საუბრისას გსურს, რომ ნაწილობრივ მაინც ჩვენ თვითონ გავერკვიოთ ამ საკითხებში, რა უშლის მაინც თანამედროვე ადამიანს ეკლესიაში მოსასვლელად ხელს. და რა განსხვავებაა თქვათ იმ პერიოდსა და თანამედროვე პერიოდში? ჩვენ როგორ მოვედით ეკლესიაში იმ დროინდელი პერიოდის ახალგაზრდები და თქვათ დღეს როგორ მოდიან ადამიანები? მაშინ რა იყო სირთულე, დღეს რა არის სირთულე? მაშინ რა უფრო მეტად იოლი იყო და დღეს შეიძლება ისე იოლი ის აღარ? საერთოდ მე ფიქრობ, რომ რაღაც ეს ეკლესიის სიახში მოსვლა, უფალთან მოსვლა, საერთოდ ეს ყოველთვის რაღაც ერთი პროცესი არის. ქრისტედან მოყოლებული რაღაც ყოველი ადამიანი, თითოეული კონკრეტული ადამიანი თვითონ მიდის, ესე ვთქვათ, და რაღაც თავის სირთულე ამას ყოველთვის ახლავს. ანუ უფალი კი მოვიდა ამისთვის, რომ ყოველი ადამიანი მოიძიოს და თითოეული დაკარგული ცხვარი დაბრუნება და პოვნა დიდი სიხარული არის ეს იმ თავითვე. ყოველი ადამიანი ალბათ თავისი განსაკუთრებული გზით მოდის და რაღაცა უნდა შეხვდეს, აი ამას, რაღაცა იმ ჭეშმარიტებას, იმ მარადიულს, რაღაცას, აი სიხარულს, რომელიც არის მომზადებული მისთვის, ამის შესაძლებლობას ალბათ ისე არ დატოვებს უფალი არავის, მაგრამ რაღაც თავისებურად ნაბიჯ-ნაბიჯ თვითონაც მიდის ადამიანი ამასთან. და მეორე მხრივ, ხო, აი ეს დანიშნულოვანი არის, რომ ეს მაგალითები, ვინც ამ რაღაცას იკეთეს ფლობს, ესე ვთქვათ, რომ მასში დაინახო აი ამ სიკეთის ნაყოფი, ესე ვთქვათ, ის სიხარული, ის რაღაც სიკეთე, სიყვარული, რაღაცა, რომელიც ქემრეულში გულისხმობ თუ გრევლის გადაწყობა? მოწმე საზოგადოებაში, მოწმე ადამიანებში და თვითასული ევროპიელებში და საერთოდ მრევლში, რა თქმა უნდა. ნამდვილად დაი, როცა მე თვითონ როცა პირველად ხონდა ესე შეხება, მორწმუნეებს როცა შეხვდი მე, ეს როცა აბიტურიენტი ვიყავი და ემზადებოდი სამხატვრო აკადემიისთვის, მაშინ მათ ძალიან კეთილად მოიხსენიებ, მადლობელი ვარ მე მათი, მაგრამ რაღაცა და იმახსოვს, რომ ჩვენ ქონდა ესეთი კამათები, ვცდილობდი რომ დაემტკიცებინათ ღმერთი არსებობს და ნუ ვერაფერ ვერ მიმტკიცებიდნენ ამას და ნუ მე მთხოვეს, რომ ერთხელ აი იქნება წამოხვიდე და შენ თვითონ ნახო. მეც ვერ მიმტკიცებდი, მეც ძნელია ძალიან, ძნელია ძალიან დაუმტკიცო ადამიანს ახლა ღმერთის არსებობა თუ არ არსებობა თვითონ თუ რაღაც არის და წამოყვანეს ესე მო ტაძარში. და პირველად ვიყავი მაშინ აი ამ ლოცვის დროს, ჩემთვის უჩვეულო ჟამი იყო ესა, ლოცვის დროს ტაძარში ყოფნა და რაღაც უხერხულად გზნობდი თავს და ნუ უხერხულობის დროს არის ადამიანმა ხელები საწაიო და ამ უხერხულობისგან მოკლედ აგრეთვე ჯიბეში ჩავიწყე ხელები. ჩემი ამხანაგი მეუბნება, რომ ალბათ მეწერება ეს ხელები ჯიბეში არ შეიძლება ჩაიდეს. ამოვიღე ახლა საწავიღო ისე უხერხულად უზნობ თავსა, ნუ ავე და დავდექი ისე დავიჯვარებინ ეს ხელები. ახლა ისე მეწევა არ შეიძლებაო ეგრევე. მე ახლა ჩამოვიშვი ხელები და უკან დავიწყე ზურგზე. ესეც არ შეიძლებაო ხო და მე შევა რა თქმა უნდა როგორ გავდიგენეთ ხა. უნდა ხელები ჩაუშალე, ისე უნდა დადგო და დავდექი ესე მაგალოდ. ალბათ დიდი მარხვა იყო და მამაოჩვენო ითქვა ალბათ იმ დროს და ყველამ მუხე მოიყარა და ერთი მივდგარი ფეხზე მხოლოდ. და ეს ესე მეწევა რომ ეს ქონდა ერთი ასეთ შემთხვევა.
დასაწყისში. იმის მე კარგახანი არ შეესრულა ეკლესიაში, დიახ. მე წას შეესრულა. კარგახა. მაშინ აი თქვენ ძალეთ რომ ესე იგი რაცა იყო ესეთი იდეოლოგია, ესეთი განწყობა და ესე კლიშეები გვიჯდებოდა მე. სტერეოტიპები გვიჯდებოდა, როგორი არის მგდელი, როგორი არის მორწმუნე და ეს მე ამის მოშორება გამიჭირდა. მე ეკლესიაში უკვე მოვედი, წმენა მომეცა, ესე თავიდან რაღაცა ესეთი ღვთისაგან მასწავლებლებად მომეცა წმენა და მაგრამ აი ეს რომ მომეშორებინა ეს კლიშე და თქვათ ეს ჩემს წარმოდგენაში მგდელი არ ყოფილიყო ის რაც მე კინოებში მენახა ან წამეკითხა რა. ამას გარკვეული დრო დაჭირდა. აი ვიცოდი რომ ადამიანი სულ სხვა იყო, ეს სხვა მგდელი იყო, მიყვარდა მთელი სული და გულით განწყობილი იყო, მაგრამ ხანდახან ის მახსენდებოდა, ძველი წარმოდგენები მახსენდებოდა. ანუ რაღაც ეს სირთულეები მაშინ იყო, მაგრამ თქვენ აი სწორად რომ ბძანეთ რომ სამაგერთი იყო მაშინ რა. ეს უკვე ეს იდეოლოგია იყო აბსოლუტურად დისკრედიტირებული, ფაქტურად ამას არ ქონდა რაიმე ესეთი გავლენა ადამიანებში, სერიოზული გავლენა. ამიტომ ყველაფერი ის რაც მათ რასაც ისინი გვასწავლდნენ ჩვენ რაღაც უკვე ეჩი წვევდა. აი მაგალითად მე გულახდილად გეტყვიცო, პირველი ეჭვი მე ღვთის არსებობაში გამიჩნდა ისეთ როდის ათეიზმის ლექციაზე უნივერსიტეტში როგორც მე თვითონ ათეისტი ვიყავი. მაგრამ როდესაც დავინახე რომ ასე სისტემატური სახე აქვს ამას სწავლებას, იდეოლოგიის დარგშია ეს აყვანილი, ლოგიკურად ესე ვიფიქრე რომ რადგან ესენი სულ ყველაფერს გვატყუებენ. მე იმ შემთხვევაში მე მიმაჩნია რომ ეს იყო სულ ტყუილზე აგებული ყველაფერი. ხომ არ არის ამ ტყუილის გაგრძელება ეს ათეიზმიც? ანუ რატო გვასწავლიან ჩვენ ათეისტებს თუ კი ეს მართალია? და პირველად მაშინ დავეჭდი, მაგრამ ეს დაეჭება არ ნიშნავს იმას, რომ უცბად ხდები მოწმუნე თქვენ ბძანეთ, რომ მეც რაღაცას მიხსნიდე მე მოწმუნე ადამიანები, მაგრამ ეს ასე ადვილი არ იყო. ამიტომ ეს სირთულეც იყო, მაგრამ სამაგიროთ იყო რაღაცა სხვა კიდევ. რა ეს ამდენი ხანი სულიერი შიმშილის შემდეგ უცბად ამას იღებდი და დიდი სიხარული მოდიოდა და მე ესეც ასეთი რამეც მახსოვს. მაგალითად უნივერსიტეტში სწავლობდი, აი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში სწავლობდი და ეკლესიაში რო დავდიოდით, ესეთ საუბრები მახსოვს, რომ აი იმ ფაკულტეტზეც არის ერთი მორწმუნე, ვთქვათ, ერთი ეკლესიური, აი მეორე ჩვენ ფაკულტეტზე ორნი არიან. დღეს უკვე სხვა ვითარებაა, სხვა სირთულებია. დღეს არ არის ახლა დევნა ეკლესიისა, მაგრამ ის რომ ხა არა ეშმაკი აღარ მოქმედებდეს, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ეშმაკი მაშინაც და დღესაც ცდილობს, რომ ადამიანები ან არ მიუშვას ეკლესიაში, ან უკვე იქყოფი ადამიანები იქიდან გამოიყვანოს. და დღეს არის სხვა საცდურები და ეს საცდური არის ის, რომ რაღაცა თანამედროვე ცხოვრება ზოგიერთ ნაწილს თავაზობს რაღაცა ცხოვრებისადმი, ჰედონისტურ დამოკიდებულებას, მაგალითად მომხმარებლური დამოკიდებულება, თითქოს მოასწრონ ამ ცხოვრებაში. დღეს არის უკვე მრავალფეროვანი ისეთი შეხედულებები, ინტელექტუალური სისტემები, რელიგიური, სხვა რელიგიური სისტემებიც, რომლებიც ადამიანს უკეტავენ გზას თითქოს ეკლესია. ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილს უკეტავენ და ახლა აი ეს ირთულეა. მაშინ ცოტა იყო ძალიან ლიტერატურა, თქვენ ბძანეთ სახარების თაობაზე, მე შეჯახებოდა რა პრობლემას, მაგრამ ცოტა იყო, რამოდენიმე წიგნი იყო და იმ ყველა წიგნი მქონდა, რა ჩდებოდა ხოლმე. ახლა ლიტერატურა არის მართალია, ახლა ხარისხი ცალკე თემა ამ ლიტერატურისა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლიტერატურა არის, მაგრამ არის ბევრი სხვა ლიტერატურაც, რომელიც უწევს დიდ კონკურენციას. კონკურენციას არა, პირდაპირ თქვა ებძვის ეკლესიას, ან ირიბათ ებძვის და ასე შემდეგ. აქვს რას გეტყოდეთ ხალბატონთან? დიდი მადლობა მოწვევისათვის, რომ ამ გადაცემაში ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანი პრობლემა არის და მართლა პრობლემა არის დღესაც, მიხვდებათ იმისა, რომ დღეს ეკლესიის კარი ღია ნამდვილად გაგებით სწორედ და მართლაც სავსე ეკლესიები და ჩვენ და სასიამოვნოდ მართლაც ახალგაზრდობაც ძალიან მართლა ბევრი არის და არა ისე როგორც აი თქვა ჩემს ბავშვობაში. ეხლა მე ვფიქრობ ერთ-ერთი პრობლემა რომელიც არის, ნუ ბევრი აქვს ეს არა ეს ღრმა დასახსნელი საკითხია, ესეთი ძალიან ზედაპირულად ამაზე ძალიან ძნელია სრულყოფილად პასუხი გავცეთ, მაგრამ ეს იყო რასაკვირველია საბჭოთა მემკვიდრეობა, ის რაზეც თქვენ საუბრობდით, რომელმა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა სწორედ აი ამ სისტემას და მას ებრძოდა, იმიტომ რომ უნდოდა რომ ხალხი გამოეგლეჯა ეკლესიიდან, ეს ოპიუმიაო რომ ამობდნენ ბოლშევიკები, რომ ადამიანი უნდათ რომ გააბრუნდა ეს სამდელოება, თქვა თავის ასარგებლოდ გამოიყენოს ადამიანი, გაბატონებული კლასი, დიახ, ცდილობს რომ დაიმორჩილოს, დაიბაზდე
ხდება და იმურჩილონ ასე და ამან იმუშავა სხვათა შორის იმუშავა და ესეთი შედეგი გამოიღო რომ მორალესობამ რასაკვირველია მოექცა ამის გავლენის ქვეშ მაგრამ გარდა ამისა რომ გავლენის ქვეშ არის ალტერნატივაც არისო ესეთი იმდენად დაინგრა ეს სისტემა და მე ისიც მინდა ვთქვა რომ და თქვენ სასაკვირველია მოხსენება ძალიან კარგად რომ ეს იყო დიდი ბურჯი განათლების დიდი ბურჯი იყო ეკლესია ეს ისეთი წარმომადგენლები ყავდა ნუ არ ველაპარაკებს ხუბზე თვითონ საქართველოს ვინც ისი საქართველოს ისტორია ეს ახალგაზრდა ისტორიკოსი არის და იცის კარგად მანას ალბათ და რომ რა წარმომადგენლები ყავდა და ესoret აი მინდა კიდევ ფოტოები არსებობს არაჩვეულებრივი ფოტოები არსებობს და ხანდახან იბეჭდება კიდეც საეკლესიო ჟურნალებში და რომ შევხედავთ მათ რა სახეები აქვს ჩვენს სასულიერო პირებს აი გარდასულ პერიოდის პირებს რომ შეხედავთ როგორი ნათელი ადგიათ მათ სახეს აი განათებულები არიან შინაგანი განა აი განდიდი განათლებით დიდი სულიერი განათებით არიან რომ უყურებ წმენა გაკ მადამი აი დღეს შედათ იყვენ რომ მე ვერ ვიჯერებ მე მისი ახსნილი არ მაკმაყოფილებს სასულიერო პირზეა დღეს ლაპარაკი რომ მე მას ვუსვამ შეკითხოს მას არაფრის გაცემა აი სწორედ იქიდან მოდის ეს რომ შეარყია კარგად შეარყია სასაცილო დიახ გაწოდა ეს ჯაჭვი დიახ მოხდა გაუცხოება საზოგადოებასა და ეკლესიას შორის ცალკე იყო ეკლესია ცალკე იყო საზოგადოება აბსოლუტურად ეს იყო განსხვავებული და აი ოჯახებმა იმ პერიოდის ოჯახებმა ჯერ კიდევ რომელიც აი 19 საუკუნიდან მოდიოდა ზოგ სახში ბებია ბაბუები ყავდათ ჯერ კიდევ ძველი თაობი და ზოგს мама და ისინი ეხმარება აი ოჯახი დაეხმარა მაინც საზოგადოებას რომ აი ის ღირებულებები რომელიც ჩადებულია აი მცნებებში არაკაცულ არაზამნაშობლების პატივისცემა და ისა ოჯახი ასწავლიდა ის ოჯახი იყო მისი სულიერი აღმზე და მე ბედმა გამიღიმა და თქვა ეკლესიურ ოჯახში დავიბადე და აი თქვენ ამბობთ ახლა რომ არ იყო ბიბლიები და ისა ჩვენ ოჯახში მე დავიბადე და ეს აი ესეთი აი უნიკალური გამოცემებია ეს ასეთი ნიუ-იორკში დაწერილი ეს არის სახარება მარკოსის ეს არის იოანესი და სხვაც ქონდა სახში ასეთი რომელიც ჩვენ გვედო და ეს აი მას უყურებ ახლა შენ ბავშვობა მაგონდება რომ აი დედას ეს სულ ედო ლოგინთა და ეს ესეთი გაცრეცილი არის ასეთი მაგდა ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა. და ჩვენ მეგობრები ამბობდნენ, ჩვენ არ ვიცოდით, თუ იყო ღმერთი, თუ საჭირო იყო. ჩვენ ეს არ ვიცოდით, ჩვენ ეხლა გავიგეთ, რომ თურმე საჭირო ყოფილა. ეხლა იციან, მაგრამ აი მაინც არ მოდი. არიან ჩემ გარშემო, სწორედ აი ჩემს თაობაში, ჩემს უფრო ახალგაზრდების, უფრო უფროსების არიან, რომლებიც და ჩვენ ეხლა მე მგონი შეთანხმებულები ვართ, რომ საუბრობთ მორწმუნე ადამიანებზე ალბათ. არა, იმიტომ რომ მორწმუნე ადამიანი ეხლა იმდენად გასაგებია, ხო ეს ეხლა ჩვენთვის საინტერესო არ არის, მაგრამ აი თქვენ სწორად ზარეთ მორწმუნე. არა, საინტერესო არა. ხო, არა, ამ შემთხვევაში კონკრეტულ გადაცემაში ჩვენ გვიკურს რატომ ის პროფესორს რა, ხო, არა, საგულე როის ჩვენ რა თქმა უნდა გადმოვიყვანოთ, ასაკვირველია, მაგრამ მე რას ვამბობ, აი მორწმუნე არის არ მოდის. აი აქ დგება საკითხიცით რა, რომ საზოგადოება არის რა, ეკლესიური, დღეს გაჩნდა ასეთი ცნება, ეკლესიური და მორწმუნე, ეს ამბობს, რომ მე მორწმუნე ვარ. მე სადაც ვილოცებ ეს ჩემი ნება, მე მინდა სახლში ვილოცებ, მინდა ვთქვათ ასე და მე არ არის აუცილებელი ეკლესიაში შევიდე. ან ყავდეს შუამავალი, ან მოძღვარი. მე არ მინდა მოძღვარი. ეხლა მოგესალმებით, მოძღვარი არ არსებობს და მრევლი არ არსებობს და როგორც თქვენ ბრძანეთ, ასე აგზალურის კი იყო მრევლის და მოძღვარის ყოფნა და საერთოდ ეკლესიაში არაბელო რამდენიმე 3-4 კაცი იდგა ხომ მე მახსოვს დედასთანაც ვიყავი ხომ მე სწორედ მისი უზმინდესობა დავით მეხუთის ეს მახსოვს რატომ ხო კარნახობდა თვითონ სტიქაროსნებსაც კარნახობდა რომ რა გაეკეთებინა თუ მწადი მარჯვნივ მარცხნივ ხა ეს მომაწოდე ჩუბატო მე ისმოდა იმიტომ რომ სულ სამი ადამიანი იდგა და ესეთი ექო ეკლესიაში ხო რაღაც განსაკუთრებული და აი მაგალითად მე გამოვიტყოდი მარხვა რა არის მარხვა ძალიან კარგად აი კი უხსნიან ალბათ რასაკვირველია სასულიერო პირები ამას ყველაფერს მაგრამ არის მეთ ეს მარხვა როგორ იყო აი მე ჩემ ოჯახში მარხვას რო ხედავდი ეს იყო რა ესე ჩვენ გვეცოდებოდა ჩვენი მშობლები ისეთნაირად იყვნენ ამარხვის დროს, რაღაცნაირად მთლიანად აი სულიერებაში გადასულები, თუ საჭმელი მათი იყო ისეთი მწირე საჭმელი და რაღაც. არ ვიცი, მე ასე მესმოდა. დღემდე როდესაც ვხედავ მე და მე ვფიქრობ, ესეც აპროკოლებს რატო, აი ზოგი მეუბნება. რა მარხვა? გეუბნებიან იმარხულეთ და აი სამარხოს უფრებს რო ვხედავთ, როგორი ის არის ასეთი სავსე უფრები და როგორ მიირთმევენ ასეთნაირად და ეს მაძღრისობა. ხო, ხო, არა, ყველა არა. ხო, ნაწილზე ნატვა, ხო, ჩვენც იმ ნაწილს განვისწრეთ ახლა ალბათ, ხო, რომელსაც ეს ლაპარაკი. რაღაც და ბევრი არის ისეთი რაღაცა მომენტები, რომელიც აი ადამიანს უშლის ხელს, რომ აი ეკლესიაში შევიდეს. და რასაკვირველია, მე მინდა კიდევ თქვა რამ და როცა სტუდენტებსაც ვეუბნები ხოლმე, რომ აი რამხელა დიდი პატივია და პასუხისგებლობა, როდესაც ადამიანს ანაფორით შეემოსება და ასევე ადამიანი სულიერად შეზრწულია, შემოვიდა ანაფორაში, აი თქვენ აი ესეთი საათი და შემოვიდა, ის უკვე ფიქრობს, ის უკვე აი 60-ის კენ მიქრის. მაგრამ
ყოველთვის ხوار არის ასე. აი მე ვფიქრობ რომ ხანდახან ექიმსაც შეუძლია ადამიანი დაღუპოს რა ვიცი ესეთი ძიმე სიტყვარმი და ვიხმარო და ასევე სასულიერობის რომელიც არ არის ამისთვის მომზადებული. და კიდევ ერთ სიტყვა ახლა და არ გავაგზავნებ შემდეგ სიტყვა მივცეთ აგერ ახალგაზრდა რომელიც კაი რამის გვეტყვის რომ მე შემხვდა ერთი ახალგაზრდა მამაო დღეს შემხვდა აი დღემანდელ დღეებში შემხვდა და ძალიან მესამონა მისი პასუხი მითხრა ისიც თქვა თამარ როგორ ის თული ამ რევლი დღეს ისეთ შეკითხვებს მაძლევენ მე არა ვარ მზად ეხა უნდა ბევრი ვისწავლო ეს უკვე კარგი ნიშანია ის მიხვდა რომ იმ შეკითხვებს ის ვალდებულია რომ პასუხი გასცეს და ერთმა მითხრა მე შეკითხები მიესი და მამაო მეუბნება შვილო ასე ინება ღმერთმა და დაამთავრა მე ეს არ მაკმაყოფილებს რა შეიძლება ღმერთმა ასე ინება მე მინდა რომ ის მან ამიხსნას ეს აბრკოლებს ანუ მეტი განათლება მეტი ციგნიერება არის საჭირო აი მისი უწმინდესობა რასაც ყოველდღე ეუბნება ჩვენ სტუდენტებს ცოდნა ფართო რაც შეიძლება ფართო ცოდნა და აზროვნება ბატონო შოცა თქვენ რას გეტყვით პირველში მადლობა დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის მრავალი საკითხი წამოიჭრა თვითონ ეს თემა არის ჩვენ თანამედროვეობაში დღევანდელობაში ძალიან აქტუალური და ზუსტად აი საბჭოთა კავშირი ახსენდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ეკლესია დადგა უფრო განსხვავებული პრობლემების მიმართ რაც იყო თუნდაც ამ ტოტალიტარული რეჟიმის დროს თანამედროვე ცხოვრებამ დავშოთ მოიტანა უფრო ესეთი ღირებულებები რომელიც არსებითად თავშოთ ფულის ესე ვთქვათ თაყვანისცემა და ჰედონიზმი რაც თქვენ ახსენეთ რაც არსებითად შეუთავსებელია ქრისტიანულ ცხოვრებასთან და ეკლესია როდესაც ამ პრობლემებს ეჯახება ხო ეკლესიას უნდა კონდეს ალბათ ჩვენი აზრით ჩვენ ვთვლით თავს რომ ცდილობთ ვიყოთ მორწმუნენი რაღაც იარაღი ასე ვთქვათ რაღაც საშუალება რითაც ეს ასე ვთქვათ დაუპირისპირდება თვითონ ამ თანამედროვე ცხოვრების იდეოლოგიას და ასევე ადამიანებს მოიზიდავს ეკლესიისკენ თვითონ ადამიანებს მრავალი მიზეზია არით ეს გამოც ასე ვთქვათ ჩაგერთებოდი თანამედროვე ცხოვრების იდეოლოგია შეიძლება სწორად ზუსტი არ იყოს ზოგადად ეს სოფელი ეს ცხოვრება ყოველთვის რა თქმა უნდა ეს სოფელი ეკაჩება თავისკენ ამ სოფელს თავის წესები აქვს თავისი კანონები აქვს რა თქმა უნდა სხვა რამ არის გაბატონებული შეიძლება ეს რაღაც ეპოქაში უფრო ძლიერდება ეს ბრძოლა ერთმანეთთან დაიახლოვდება რა თქმა უნდა და უნდა ვთქვათ რომ ალბათ ჩვენ ოპოკაში უფრო განძლიერებული ხტებით მიდის ეს ყველაფერი და აი თუნდაც ახლა ჩემი თაობის ადამიანებს ახალგაზრდებს ხო მრავალი მიზეზია და უშოთ რაც აპკოლებს და ეკლესიისკენ მსოლობაში და შეიძლება მაქონ მე კამათი და უშოთ ამათვის ძალიან ძნელია გაიგონ ასე ვთქვათ რა არის მართლმადიდებლობის არსი ქრისტიანობის არსი ქრისტიანული ცხოვრების არსი რა ბედნიერება თვითონ ჩართული იყო ღვთისმსახურებაში ლიტურგიულ ცხოვრებაში სად ეკლესიურ ცხოვრება რასაც ქვია ანუ რა სიხარულია ღმერთთან შეხება და ამ კამათზე როგორც თქვენ თქვით რომ ღმერთის ასე ვთქვათ არსებობას ვერ მიტკიცებდნენ ანუ მე ხომ ეკამათები ვერანაირად ვერ მიტკიცებ ვერაფერს საერთოდ ანუ აქედან დასკვნა გამომაქრო პრინციპში ამის ასე ვთქვათ ინტელექტუალური არგუმენტებით და რაციონალური მსჯელობით პრინციპში ამის დამტკიცება ძნელია ვინმესთვის ადამიანისთვის შეუძლებელი არის მაგრამ ძნელია ძნელია ხო ეს რაღაც იმპულსი რომ ისე შეიძლება რა თქმა უნდა რაღაც ფიზიკი რომ ისე თუმცა მე მაინც იმაზე ვარო ადამიანი აუცილებლად თავის სულიერი ძიების გზით, ასე ვთქვათ, თავის შინაგანი ძიებით უნდა მივიდეს ღმერთამდე. საუცებად თავისი ნების თავისუფლება თვითონ უნდა ირჩიოს ღმერთამდე მისვლა და დავუშვათ ჩვენ შეგვიძლია ხელი შეუწყოთ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ პირველში ალბათ ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ ესე გამოსწორება ჩვენი თავის, რათა დავანახოთ, ასე ვთქვათ, როგორები ვართ, ასე ვთქვათ, ქრისტიანები, მაგრამ თვითონ ადამიანზე აქვს ადამიანს აქვს პასუხისგებლობა, რადგან თავისუფალი ნება აქვს, მივიდეს ღმერთამდე თავისი თავისუფალი არჩევანით. ალბათ როცა ეკლესიურობაზე ვლაპარაკობთ, ესე უნდა დავსვათ ხოლმე საკითხი, რომ ეს ეკლესიურობა ჭირდება თითოეულ ადამიანს, ყველა ადამიანს. ანუ ეს არის ამ ადამიანისთვის აუცილებელი და საჭირო. ხანდახან აი ადამიანს რო ელაპარაკები, ან შეიძლება არც ელაპარაკები, თვითონ გელაპარაკება და გეუბნება, რომ რა საჭიროა მე რატო უნდა მოვიდე, რატო მეუბნებით რომ მოვიდე. რაღაცა ისეთ პოზიცია შედგება, რომ აი ჩვენ დაჟინებით, ასე იგი ჩვენ თვითონ ვაძალებთ რაღაც, მაგრამ თვითონ ჩვენ გვჭირდება ეს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება იმდენად, რამდენადაც სასულიერო პირები ვართ და ჩვენი მოვალეობაა რომ რა შეიძლება მეტ ადამიანს გაუხსნათ გზა ეკლესიისკენ. ეს მოვალეობა აქვს ხათაშორის საერო პირსაც, რომელიც ეკლესიური არის და ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობს.
მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც თვითონ იმ ადამიანს ჭირდება პირველ რიგში. გვაქვს ეს მაგალითი თვითონ სახარებაშიც, რომ ავაზაკი შეიყვანა უფალმა პირველად საცოფელში. ეს ადამიანი, რომელმაც მთელი ცხოვრება ავაზაკობით გაატარა. ესე იგი ადამიანს ბოლო ამოსუნთქვამდე მაინც აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ თუ ესე იგი ეს ღვთისაგან არ მიეცა მას წყალობა, თუ მისგან არ იქნა შეწყადებული, ალბათ ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ მე დავიმსახურე უკვე, ხა უფალს ვერ დაუწყებს კამაც, რომ როგორ არ მიშვე მე ხა სასუფეველში, ნაუშად მე უკვე აქ ყველაფერი ეს რაღაც შევასრულე და შენ როგორ ბედავ ამას და უშოთ, ნუ ნამდვილად ვერავინ ეტყვის ამას. ეს არის მაინც იმ ჩვენი რაღაცა, აი მცდელობის, ჩვენი რაღაც შრომის თუ რაღაც იმის შედეგი იმდენად რამდენადაც მე უფალი უფლის მოწყალების ის არის, ეს მაინც ფერო არის. ჩვენ ალბათ აი მაინც ეს მთავარი ის არის, მკურნალობა და განიკურნო შენი თავი. ეს არის მაინც, აი ესე იგი შენში უნდა მოხდეს ის უფალთან ისე მიახლოება, რომ მართლაც აი ნათელი იყოს ადამიანი სოფელში და სწორედ აი მისი დამნახავები, ესე ვთქვათ, სწორედ ამითი გაიკვლევდნენ გზას, ამითი დაინახონ, ესე ვთქვათ, აი ღვთის ნათელი, ესე ვთქვათ, და მოუნდოთ იმ გზით, ესე ვთქვათ, სიარული. აი მაინც ის არის, ესე იგი რაღაც აი ზედმეტი დაჩემება, ესე ვთქვათ, იმისა, რომ დავუშვათ, აი გინდა თუ არა დაეხმარო ვინმეს, ესეც შეიძლება თავისებურად საფრთხილებს იყოს, იმიტომ რომ მკურნალო განიკურნე შენი თავი, გეუბნებიან, ესე იგი შენ თუ ხარ იმ მდგომარეობაში, რომ ასე თისითამამით სიტყვაზე ერეოდე სხვათა გადარჩენის საქმეში. ნუ მე შეიძლება აი ზოგჯერ იქნება ესეთი კადნიერება, ესე ვთქვათ, სხვისაგან ჩენდამი ესეთი კადნიერება შემთხვევით შეიძლება უფრო შემაწუხებელი იყოს და იმის ნაცვლად, რომ როგორი კეთილი განზრახაც არ უნდა გქონდეს უშოთ ჩემზე მზრუნველ ადამიანს, პირიქით უფრო შეუშალოს ხელი ჩემს დროულ მოსვლას აი სიხარულში მონაწილეობისა, რომელიც აი ღვთისაგან არის გამზადებული. აი ეს ვისაც ეს მიეცა უკვე აი რაღაცნაირად ეკლესიის წიაღში ვინც იმყოფება, ესე ვთქვათ, თავისებური რაღაცა გარკვეული მორიდებულობა უნდა ჰქონდეს ამას რაღაცა სხვასთან მიმართებაში და უპირველესად ეს უნდა იყოს საკუთარი თავი, უნდა იყოს საგანი აი ამ სრულყოფილებისაგან მსვლელობისა. და მაინც აი ჩვენი ალბათ ეკლესიის წიაღში მყოფი ადამიანების საზრუნავი და უფრო სათქმელი მაინც საკუთარი თავი არის ესე რა, და ამით შეიძლება ესე იგი მართლაც არ უნდა მოხდეს ისე, რომ აი ვინმე დავკოლდეს, ესე ვთქვათ, ვირიც საფქველი ის მოიკიდო ზოგზეობით ჩემიაო და გადაიდო ზღვაში თავი, მე ერთი მცირე თავი დააბრკოლო. თუმცა რაღაცნაირად აი ესეთი კრიტიკული იმითი მოსვლითაც მე უბრალოდ ესე შემილია ესეც მდგომარეობაში ყოფ ადამიანს უთხრა, რომ მაინც ადამიანს, როდესაც ეკლესიაში მოდის ადამიანი ან მორწმუნეთა გარემოში ხვდება, მან წინდაწინ არ უნდა შეიქმნას ესეთი წარმოდგენები, რომ ეხლა უკვე მივიდა ისეთ სრულყოფილ ადგილზე, სადაც არანაირი ნაკლი, არანაირი ცოდვა არ არსებობს რა. ეს არ არის ესე იგი, ეს მცარე იქნება თვითონ ესეთი დამოკიდებულება და ის ვერაზოს ვერ იპოვის იქ იმას, რასაც ეძებს, იმიტომ რომ თვითონ სადაც არის აი იოანე ოქროპირი ამბობს ერთგან, რომ ხო შეიძლება უფალს, რომ თავის სასულიერო პირები ანგელოსთაგან გამოერჩიაო სიტყვაზე. იმიტომ რომ ანგელოზები უცოდველები იქნებოდნენ, არ იქნებოდათ მათ ცოდვები, მაგრამ უფალმა ადამიანები ინება, რომ დაედგინა თავიანთ თავის სახურობად, რადგანაც მათთვის ყოველივე ადამიანური გასაგები იყო. ანუ უცხოა ეს, შეიძლება ეს ნაკლი, ეს ცოდვა, ეს რაღაცა მისთვის და ამდენად უფრო მობიერების წესით უნდა ყოფილიყვნენ. ანგელოზის სულობით გაუგება შეიძლება ყოფილიყო, რომ რატოს ცოდვა ადამიანი, მაგრამ ადამიანმა თავისი სუსტის ეს ძალიან კარგად იცის და ამდენად უფალს რაღაცა ესე ნებავს. მე აი ჩვენი აი სომხუმში მე მორჩილება აფხაზეთთან დავიწყე და იქ მინდა გავეხსენო ესეთი აი მათხოვრები იყვნენ ხოლმე ტაძართან და ისი ბაბუშკები იყვნენ ესე ვთქვათ ჩვენ შემთხვევაში და ესენი თან მოწმუნეები იყვნენ. ერთი გვახსოვს კნოპკა, რომელიც ესე ტაძარში იდგა ხოლმე და ყველაფერს გგზავნა ტაძარში, როგორც კი შემოვიდო და ნუ ესე სულ თქვა აღარ შეიძლება და ამბლა, მაგრამ ეს ადამიანი აი მე ჩვენი ხედვით ხა ვინც მაშინ იქ ვიყავით რა, ეს ძალიან ისეთი აი ავსებდა იქ, მე ვერ წარმომიდგენია ხა სოხუმს როცა ვიხსენებ და იმ ტაძარს როცა ვიხსენებ კნოპკას კნოპკის გარეშე, მე აი ვერ წარმომიდგენია ეს ძალიან მიყვარს აი ეს ყველაფერი იქ, აი რაც იმ გარემოსთან
კონუკა სამ ქალბატონის მეშვეობითაც იყო დაკავშირებული. ამიტომ რაღაცა გააჩნი ალბათ როგორ უნდა დაინახო რაღაცა ახლა იუმორიც ისეთი ის არის რაღაცა ყველაფერს ახლა ყოველთვის რაღაც ისეთი კოპებს შეკრულმა და სერიოზულად უყურო ყველაფერს ახლა და ისე შეხედო ალბათ რაღაც ხალისითად ამ ყველაფერს და ის მე მგონია რომ უფრო მეტი საშინელება იქნებოდა რომ აი აბსოლუტურად სრულ ყოფილი ვიყო და არავის არაფერი არ ეშლებოდეს გარშემო ჩემთვის ჩემთვის პირადად უფრო შემაწუხებელი იქნებოდა ვინმე დავუშვათ ვიღაცას რაღაცა ეშლება სიტყვაზე რა ეს აი რაღაცეთი ადამიანური მომენტი არის და ეს არის რომ ნუ რაღაც ჩემის აზრით მაინც მოძღვებს და მოძღვნა ქრისტიანეს რაღაცა ძალიან რა თქმა უნდა ბევრი მართებს და პირველ რიგში ეს მორიდებულობაა რომ აი ეს რო არ დაიჩემონ რაღაცა რო გინდა თორე ახლა მასწავლებლებად არიან უკვე შეუძლია რომ ყველას ყველაფერი ასწავლოს აი სიფრთხილესთან დაკავშირებით ასეთ ამბავს გავიხსენებდით რომ ერთი ადამიანი შესული იყო ტაძარში ეს ძველი ამბავი ეკლესიის ისტორიიდან და რაღაცა ზუგზე ხალდა წყობილი იყო და ისე აცვალიერებდა ხატებს ანუ ეს ახალი მოსმისული იყო ტაძარში არ იცოდა წესები და რაღაცამ უთხრა რაღაცა შენიშნა მისა შეიძლება ეს შენიშნა არისო თად კოლექტური სიყვარულით გამწვარი ან თავდაბლობით გამშალული და ეს შენიშნა მისა და ღამე ეს ადამიანი ვინ შენიშნა მის ხედავს თავის სიზმრისეულს მარებაში ყოველთვინდა ღვთისმშობელი ეუბნება რომ 15 წელიწადია მომყავს ეს ადამიანი ტაძარში და შენი ერთი შენიშნით თუ გამიგდებო ტაძრიდან ანუ ასე იგი აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი ჩემის აზრით რაც აბრკოლებს ხოლმე ადამიანებს, რომლებიც მოდიან ტაძარში, ეს არის ის, რომ იქ ვინც ხვდებათ, ისინი უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილად, აი იმათან დამოკიდებულებაში. ახლა ჩემი დაკვირვებით ტაძარში მომსვლელთა ძირითადი ნაწილი, თქვა 20 კაცი თუ მოდის ტაძარში, იქიდან ერთ საათს ერთ შეიძლება კონდეს შეხება უშუალოდ მუდელთან. დანარჩენებს ძირითადად შეხება აქვს მესანთლესთან, ყველაზე დიდი რაოდენობა ადამიანებს მაინც მესანთლეს ხვდება. სტიკაროსთან შეიძლება დამლაგებელს კიდევ ვიღაც იქნება მუშაობს ეკონომოსთან და ამიტომ ეკლესიაში ვინც მსახურობს ის ხალხი ჩემის აზრით უნდა შეიჭეს ძალიან დიდი სიფრთხილით. ესე იგი მესანთლე არანაკლებ ესეთი უნდა იყოს მორწმუნე, რბილი, დამწფობი და კულტურული ვიდრე შეიძლება თვითონ სასასულიერო პირი. იმიტომ რომ მისმა ერთმა ნათქვამმა ერთმა სიტყვამ შეიძლება ადამიანი არ მოიყვანოს ან გაიყვანოს ეკლესიიდან და აქ მე გავიხსენებდი მღვდელმონაზონ სერაფიმე როუს რომელმაც ესეთი მეთოდი გამოიყენა ქადაგებისა მათ დაარსეს თავის მეგობართან ერთად საეკლესიო მაღაზია კალიფორნიაში და იქ სხვები კი არ დააყენეს დახთან ანუ თვითონ დადგნენ ანუ ადამიანი რომ მოდიოდა ეს ახლა ძალიან განათლებული კაცი იყო და ეს დამთავრებული ქონდა ხელოვნების მაგისტრი გახდა და ძალიან კარგად იცოდა ფილოსოფიას, არწმუნოება, სხვადასხვა ქვეყნების ლიტერატურა და ასე შემდეგ. თვითონ უხსნიდნენ. აი თქვათ ისინი ვიკითხავდნენ, აი ეს რა არის, ან რა წიგნია, რა ახება. შემდეგ ეს ამით სარგებლობდა და თვითონ უხსნიდნენ და ფაქტიურად ეს იყო ქადაგება. ეს შეიძლება ყველამ ვერ შეძლოს და ახლა ვერ შეძლებს, მაგრამ ის მაინც არის შესაძლებელი რომ ეს მესანთლე არ იყოს უხეში და ესეთი რომ ადამიანი ეკლესიაში კარიბჭესთან მოსული ადამიანი უკან გააგდოს. აი მეოფე რასაც ბრძანებს, ისის გასათვალისწინებელი არ შეიძლება ერთ შემთხვევაზე ააგო თელი შემი მომავალი. კი, დასაკვირველია. ხო. ერთი დაბრკოლებაც ხომი ალბათ მეოფე როცა ის კაცები ვიყავდი და შეიძლება მრავალიც ეკლესიის სიახში, მაგრამ ეს არის ძლება იმის საშუალებას, იმის საფუძველს, რომ ჩვენ ამას ავყვეთ და ეკლესიურ ცხოვრებას არ შეუდგეთ. ანუ აი სხვაზე შორის ვაცვალიერებდით ფორუმს, სანამ ამ სწავლობ, სანამ ამ გადაცემას მომზადებდით და იქ რაღაც სწორედ ამ საკითხებზე იყო კითხვა-პასუხი და ერთ-ერთი ფორუმის მონაწილე წერდა, რომ აი მე შევედი ტაძარში, თქვენ რასაც ბრძანებთ, დაახლოებით იგივე. შევედი ტაძარში და ერთ ახალგაზრდა მღვდელმა უხეშად მომცაო შენიშნა ჩაცმულობაზეო. იმის შემდეგ დიდხანს აღარ მივედი ეკლესიაში. შემდეგ უკვე სხვა სასულიერო პირი გავიცანიო და ის ძალიან თბილი და ტკბილი იყო და ისე სულ ცდილობდა რომ შენიშნა არ მიეცაო, მაგრამ მერეო როცა დაიახლოვდა ადამიანებსო, მერე უკვე ნელ-ნელა უხსნიდაო, როგორ უნდა ჩაიცვას, როგორ უნდა მოიქცეს ეკლესიაში და ასე ნელ-ნელა მოვიქეციო. მაგრამ შემდეგ ერთ-ერთი პასუხი სხვა შორის ეს იშვიათი გამონაკლისი იყო ეს ფორუმი, სადაც ესეთი გულწრფელი და
რაღაცნაირად ნორმალური დიალოგი, როგორც წესი, რაღაცნაირად ცოტა ესეთი დიალოგები აგრესიული არის ხოლმე. Და ახლა ეს წაგეკითხავთ ამ ციტატას, თუნებას მომცემთ, რას პასუხობს ესეთქი. შარვალს და სხვა ჩათმის მოთხოვნეს რაც შეეხება, ტაძრის მოძღვარი ითხოვს ამას, რატომ? ეს არ არის პირველი კითხვა, რომელიც ტაძარში ახალ მისულს უნდა აღელვებდეს. Და სხვათა შორის მოძღვარი არასდროს არ აძლევს მელს უფლებას გააკრიტიკონ ტაძარში მყოფი ადამიანი მხოლოდ ჩაცმულობის გამო. Ну, амбовс им мозгребзе, რომლებიც მასაც ცილობეროთ არიათ რელს არ მისცენ საშუალება, რომ შენიშნები მისცენ სხვას. რატომ აჯანყდებიან ბანკის თანამშრომლები, კითხულობს მე ეს. რაღა დროს თეთრი პერანგი და პიჯაკებია. როგორ წარმოგიდგენიათ ოფიციალურ ბიზნეს ლანჩზე ჭიბგად მოგდებული ან დახეულ ჯინსით მისვლა. ან სტადიონზე ბჭრიალა კაბით. გამონაკლისებიც არიან მე ფრთხილებში წეს. რესტორნებს თუ აქვს თავის ფეის კონტროლი და არავის უკვირს. ეს ტაძარში შავრის ჩაუსმობა რა პრობლემა გახდა? იქ ასია მიღებული სხვაგან ისე, თუმცა მიზეზები სხვადასხვა, რა თქმა უნდა. და იმ მოხუცი ქალების გამო წაძარში ასიარულიც. საზოგადოებრივ ტრანსპორტში არ გინახავთ გავსი მოხუცები. წუნკლურ შენიშნებს რომ იძლევიან. ამის გამო ჩამოხვალ ტრანსპორტიდან, ან თუ ჩამოხვალ სხვაში არასოდეს ჩაჯდებით, ათქვათ კინოში მიდიხართ რაღაც ფილმზე და ვიღაც მსგავსმა მოხუცმა რაღაცა გითხრა. ცუდი. რას უყურებთო? რომ გითხრათ. აღარ შეხვალთ იმ ფილმზე, კონკრეტული ჩივილებით მიდიხართ კარდიოლოგთან და მოსაცილეში გეუბნებიან, ამ კარდიოლოგმა არაფერი არ იცის, წადი სალხინო დალიე და მორჩებიო, დაუჯერებთ. აბარა, კარდიოლოგის აზრი რაში გაინტერესებს? მისმა პაციენტმა უკეთ არ იცის, რატომ უსმეთ მაიდამაინც ესეც ხალხს, რომ კიდევ ერთი თვითგამართლება უპოვოთ საკუთარ თავს. ციტატა დასრულდა, ესეთი შეპასუხება იყო. ანუ ასეთ რაღაცებს სხვა სფეროში ჩვდებით ჩვენ ადამიანები, მასაც და აი ყოფილა შემთხვევა, რომ აი ექიმს არ გაუმართლებია, მაგრამ როცა ადამიანს რაღაცა ატუხებს, ის არასოდეს არ ჩერდება. თუ ერთმა ექიმმა და ერთმა წამალმა არ გაუმართლეს, ეძებს სხვას, ის მას ატუხებს. ალტერნატივა მაინც ეკლესიურ ცხოვრებას არ აქვს. აი მეუფე ბძანა ავაზაკის თაობაზე, რომელიც ჯვარზე მოექცა, მაგრამ მეორე ავაზაკი იყო, რომელიც არ მოექცა და დაიღუპა. ანუ ხო, მე მგონია რაღაც ესე, აი რაღაც ესეთი აგედი შექმნა, ესე ვთქვათ, რომ რაღაცა ხა მინდა თורה დღეს ხა ჩვენ თვითონაც მე თვითონ რაღაცა გარკვეული დრო დამჭირდა იმისთვის, რომ მოსულიყავენ მე აღსანიშნავენ, რომ ესე იგი ჩვენ გქონდა სერიოზული კამათი ერთის არსებობაზე, საერთოდ არის თורה ღმერთი და ამას თავი ზოზო ვერანაირ მიმტკიცებდა მე. ანუ რაღაცა დრო მე მჭირდებოდა, ერთი მხრივ ესე იგი მჭირდებოდა მე თვითონ დრო და მეორე მხრივ ვისაც მე შევხვდი, სწორედ იქნებ უფრო ადრე მოვსულიყავი კიდეც. აი ესე მე ვისაც შევხვდი, ესე ვთქვათ, აი რაც მე უნდა დამენახა და რაც შეიძლება ისე ვერ დავინახე მათში, აი შეიძლება გარკვეული დროით გადაწია კიდე ჩემი რაღაც მოთხოვნები, აი ამ შეხვედრის ის. მე ვამბობ უბრალოდ აი რაღაცა ტრაგედიის გაკეთება აქედან არ არის ჩვენ უბრალოდ ძალიან მეტი მეტი სიმხედრე არის საჭირო საკუთარ თავთან მიმართებაში, მე ვფიქრობ. გონალო განეკურნა შენი თავი, რაღაც ეს მაინც ეს ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც აი ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაში. მერე ხა რატომაც უნდა მოვიდეს ადამიანი ახლა ეკლესიაში, იმიტომ რომ მაცხოვ ახლა საწმუნოების სფეროა, ახლა ვისაც არ წამს, ბავშვი არ ვერ მივიდა იქამდე, ხა ქრისტეს ხორცხა სისხლს რომ ეზიაროს, მას ალბათ არაზურს არ მოუნდება, ეხა თუ წმინდამდე არ მივიდა, მაგრამ თუ საწმუნოებაში მოვიდა უკვე და ამბობს რომ აი ღმერთი არის, რომ ეს წმინდა წერილი, ეს ჭეშმარიტება ნამდვილად, მაშინ ის ეკლესიის გარშე ამ ზიარებას უბრალოდ ვერ მიიღებს ადამიანი, ესე თქვა. და კიდევ ამბობ, რომ ჩემი შეიძლება, ანუ უბრალოდ მე შემიძლია ამ ჩვენს გარემოში ჩემი წვლილი შევიტანო იმით, თუ ოდნავ მაინც უკეთესი გავხდი, ამდენად უფრო უკეთეს შეიძლება გახდეს ეს საზოგადოებაც, ისე ვთქვათ, რომელშიც ვიმყოფები და დამოკიდებულება ეს უნდა იყოს ყოველი ადამიანისა. ესე როცა მოდის ის კი არა, რატომ მე ის არ დამხდა? ურთიერთგაზრდა. დამხდა ის, რასაც მე ველოდებოდი, ესაა სარწმუნოება, ესაა ეს რაღაც ჭეშმარიტება და ესაა მოწმუნეობა. აი შენ იყავი ის შენ იყავი ჩემთვის ის მაგალითი, რომელიც უნდა იყოს. ასევე სასულიერო პირი. მე ყოველას მოგვეცხო. ასევე ურთიერთ არის. დიახ, ურთიერთ არის, დიახ. და კიდევ რა იცით? აი რაზე საუბრობენ დღესაც არ აი რაც აფრიკოლებთან არ მოსონ. წესრიგი ეკლესიაში. აი თქვათ ეს ფორმა, როდესაც აი ეს აი ხალხი როდესაც თავშეყრილია, ეს სულ არის შეწუხებულები, რომ ეს არის მოუწესრიგებელი, ეს ასე ვთქვათ, აი მოსა ხალხმრავლობა განსაკუთრებით, რომ არ იძლება საშუალება, რომ აი ნორმალურად
არის ჩამოყალიბებული და მრევლი არ არის კარგად აღზრდილი, შეიძლება ასე ვთქვათ, აი და რაღაცნაირად არის ამაზე საუბარი სულ მუდამ, რომ ერთმანეთის ისე ჩემი ადგილია და ამ ერთმანეთის ხელის ესე იგი ვთქვათ ასე გაწევ გამოწევა, დიახ არის ასეთი და ისიც გასაშოთ იქნება ეკლესია დაგვეხმაროს ამაშიო, აი რაღაცნაირად ესეც უნდა მოწეს რიგდეს რაღაცნაირად, შეიძლება ისტორია ეს რომ დაიკარგა ეს ტრადიცია, რომ ყველაფერი რომ ეხლა ლაგდება ეს ყველაფერი, ალბათ მივალთ აქამდე. ეხლა ჩვენ ეს ბოლო 20 წელიწადია ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, როდესაც ყველაფერი ერთად ხდება. დიახ, დიახ, დიახ. წარმოიდგინეთ, აი მეუფე დამეთანხმება. ედბაშაც უნდა მომხდარიყო მონასტრების აღდგენა, მონასტრების აშენება, ტაძრების გახსნა, ტაძრების აშენება, ახალი სასულიერო პირების კურთხევა. მათი ცოდნის გამაღლება, მრევლის განსწავლა, ლიტერატურის განსწავლა. ანუ თან ვსწავლობ, თან ვასწავლი, თან ჩვენ აი თან თვითონაც ვსწავლობ, ხო? ეს სხვა ტემპია და მოგეხსენებათ, ეს ამდენი მრევლი, როდესაც მოდის ეკლესიაში, ბუნებრივია შენ ვეღარ დაელოდები იმას, რომ რაღაცნაირად დითხაზარდო რომელიმე სამოდელო კანდიდატი. რაღაც აქ სწრაფი მოქმედებაა საჭირო. ამდენი მრევლი როცა ითხოვს ეკლესიის გახსნა, შენ გჭირდება სწრაფად აშენება ამ ტაძრის. შეიძლება ეს ტაძარიც რაღაც ისე აშენდება, ან ეს ხაწერაც ისეთი დონის არ არის, ან კიდევ რაღაცა სხვა არ არის, მაგრამ ეს არის გარდაუვალი. საინტერესო პარალელები ამ ხრევ შეგვიძლია მოვიყვანოთ მე კონსტანტინე დიდის ეპოქასთან. ესე კონსტანტინე დიდის ეპოქაში როგორ ხსენებ, რომ დამთავრდა ქრისტიანთა დევნა, ეს რეპრესიები, რომელიც რომის სახელმწიფო ქრისტიანებს მიმართ ახორციელებდა და ეკლესიამ გადმოინაცვლა ასე რომ მშვიდობიან პერიოდში ეკლესიას მიეცა გარკვეული პრივილეგიები, ეკლესია შეიძლება ასე ითქვა შეერწყა სახელმწიფოს იმპერიას, ან რომის იმპერიას, რომელიც მანამდე დევნიდა ქრისტიანებს. და ეკლესია ამ პერიოდში დადგა აბსოლუტურად განსხვავებული პრობლემატიკის წინაშე, რაც ხო ქრისტიანული ცხოვრების ხარისხის დაცემა. იმიტომ რომ უამრავი ხალხი მოაწყო ეკლესიას, უამრავი იყო არაგულწმენდი, თანამდებობების გამო იღებდნენ ქრისტიანობას და ასე შემდეგ. ცნობილია სხვადასხვა საეკლესიო ისტორიკოსების გადმოცემით, ევსევი კესარიელი გამოცემს ამის შესახებ და ასე შემდეგ. და აი ეს ზუსტად ასე ვთქვათ, ეკლესიის მშვიდობიანი პერიოდი და უშუალოდ ეკლესიის ცხოვრების რომელიც დგება, ქმნის ჩემი აზრით სხვა პრობლემებს და დღეს რაც ხდება ეკლესიის ისტორიისთვის ჩემი აზრით არ არის არავითარ სიახლეს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ იყო საბჭოთა ტოტალიტარიზმი, რომელიც სასტიკ რეპრესიებს ახორციელებდა მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ, სამღვდელოების წინააღმდეგ, თითქმის მთლიანად დაინგრა, ჩამოიშალა ეს სისტემა, რომელიც დაუშვა საუკუნეების მანამდე კიდევ რუსეთის იმპერიამ თავისი გააკეთა, ეს ქართული საეკლესიო სისტემა მთლიანად ჩამოშალა და თავისი უარყოფითი დაღედაასო. უმზარმაზარი უარყოფით დაღედაასო, რომ მაინც მეც ძალიან ძიმე. მეც განსხვავებული იყო რუსული და ქართული საეკლესიო წყობისგან, განსხვავებული თავისი განსხვავებები ჰქონდა და შემდეგ ამას დაემატა საბჭოთა ტოტალიტარიზმის უმძიმესი პერიოდი და ბუნებრივია ეს რაიმე სიახლეს არ წარმოადგენს ეკლესიის, ასე ვთქვათ, შენება ხდება ხელახლა, პრინციპში ამ სისტემის ჩამოყალიბება ხდება ხელახლა და მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ეს ყველაფერი დაუშვა ეს თუნდაც ეს არადისციპლინირებულობა მრევლში და ну ჩვენმა გამოასწორდა თქო, ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ როგორც მე უფრო მძანა, მაგრამ მაინც ადამიანს რომ უნდოდეს, აი მე კამათებში ხშირად მოყავს ხოლმე ეს მაგალითი დასავლეთში დავუშვათ, სადაც ვისთვისაც დავუშვათ მართლმადიდებლობა არ არის ტრადიციული, რა მუსლიმური ეკლესია არ არის ტრადიციული მიკოთმებულობა არ აქვთ ამ ეკლესიისადმი. ადამიანებს რომელსაც უნდათ ღმერთთან ურთიერთობა და უნდათ ქრისტიანული ცხოვრება, ესენი ასეულ და ათასობით კილომეტრს ასე ვთქვათ გადალახავენ და მიდიან მაინც ეკლესიაში მიუხედავად ყველაფერსა, იმიტომ მათ აქვს ძალიან დიდი სურვილი და ძლიერი სურვილი კონკრეტ ურთიერთობა ღმერთთან. იგივე აფრიკაში, სადაც საბედნიეროდ მართლმადიდებელთა რიცხვი იზრდება, თუნდაც იმათ ხომ იმათ არ აქვს შეიძლება ბევრი საშუალება, როგორც ჩვენ დღეს აქ ტრადიციულ მართლმადიდებელ ქვეყანაში, მიუხედავად ამისა ახერხებენ, იმიტომ რომ მათ აქვს სურვილი, თავისუფალინება, არჩევანი და ამ არჩევნის შესაბამისად იქცევიან დღეს. ხო, სამწუხაროდ აი ესეც არის, ანუ ჩვენ ყველანაირად ერთი სრული უნდა ვეცადოთ ეკლესიამ, ეკლესიის მსახურებმა, უცასრულო პირებმა, ისე საერო პირებმა, რომ არავინ დავაბრკოლოს, მაგრამ მეორე სრული ადამიანიც არ უნდა ეძებოს, მიზეზს არ უნდა ეძებოს, იმიტომ რომ მე მინახავს, რომ ეს მიზეზები გამოსწორებულად ადამიანს მაინც არ მოს. აი მაგალითად მახსოვს ესეთ მიზეზს ასახელებს, აი მინახავს ადამიანები, რომელიც ამ აი ეს ადამიანი რო აკურთხო მგლად, აი იმასთან მივალ, იმას ვეტყვი აღსარებას, ესეთი ის მე ჩემთვისაც გამიგონი. მე ეს უკურთხებიათ წლების გასულა, მაგრამ ეს ადამიანები მაინც არ მოსულან ეკლესიაში. ანუ
ის თავს იტყუებს, ანუ თავსაც არ უთხრება იმას, რომ მიზეზები არასდროს არ დაგევა ასადაც ადამიანს, იმიტომ რომ მარტივია, მე მგონი აქ უკვე ჩვენ ფუნდამენტურ საკითხებს ამ ადამიანს არ უნდა ღმერთთან ურთიერთობა და მორჩა. Да, мизезებს, ანუ უჭირს. შეიძლება უჭირს. რა თქმა უნდა, ამეტა. უჭირს. შეიძლება რომ მოვიძრო, როდესაც კი, რა თქმა უნდა, რა მინდაზებს არის ასევე ნახვამ, რომ ვიწრო არის გზა, რომელსაც მიყავს სასופელში და ცოტანი დადიან ამ გზაზე. ფართე არის გზა, რომელსაც არ მიყავს სასופელში და ამ გზაზე ძალიან ბევრი დადიან. რაღაცნაირად აი, მაინც მეფიქრობ, რომ ესე თვითონ რა გამოჩნდა ამ ფართე გზაზე მოსიარულე, ესე შენ შენს ხელმწიფებაში ეს არის და რა თქმა უნდა შენ თუ ახერხებ მოიპოვე თუ შინაგანი მშვიდობაო და რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩებოდა თქვენს გარშემო. ალექსი ბერიშუშანიას პიროვნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მისი აი ჟაუბარი, მისი აი სწავლებანი და ცნობილია რომ 10 წელი ის ასეთ შავიჭირი იყო მასში გავრცელებული და ის ესე 10 წლის მანძილზე ეს ადამიანი ემსახურებოდა ასეთი უკურნებელი სენით შეპყრობილ ადამიანებს და უმარხავად დარჩენილ ადამიანებს ეს ასაფლავებდნენ და მე რე შევედიო მონასტერშიო და 40 წელიო გადავყევიო სიბრძნის ძიების სიბრძნის ძიებასო და ეხლა ესეთი უმეცრებითი დასკვნა დამკვირდაო ჩემში როგორ თითქოს 5 წლის ის ბავშვისებურად არაფერი არ ვიციო რადგანაც რომ მამხელსო მეო მაცხოვარებითი კვერთხი ყედრისაო რომ კორნალო განიკურნებს შენი თავი. მე თქვენ საუბარს გავაგრძელებდი და ამით შევაჯანებდი ჩვენ გადაცემას. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე თუ როგორ უნდა მოვიდეს ადამიანი ეკლესიაში რომ რაღაც არ დაფკოდეს. პირველ რიგში ეკლესიაში ადამიანი მოყავს მათ. თუ ეკლესიაში მადლი გამრავლდება, თუ სასულიერო პირი მრევლი გამრავლებს ამ მათს, თუ გავხდებით ჩვენ ესეთები როგორიც რომლებიც აი მათს ასხივებენ ეს მადლი გზას გაიკვალავს და გააკვალავს იმ ყველა ბილიკს რომელიც რომელსაც ეკლესიაში მოყავს ადამიანი და ეს ბილიკები სხვადასხვა არის სხვადასხვა საშუალებით სხვადასხვა გზებით მოყავს ხოლმე ადამიანი ეკლესიისკენ აი ეს არის რაც იზიდავს როგორც მაგნიტი ადამიანს ეკლესიისკენ და აი მთავარი ეს არის ალბათ თუ ჩვენ ამას მოახერხებთ მე უკვე ვერაფერი ვეღარ დაუდგებათ იმ ადამიანებს წინ. აი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს და მეოთხე საუკუნეში და ეხლაც ესევე აქტუალურია ეს თქმა. ჩვენ რომ ნამდვილი ქრისტიანები ვიყოთ, ჩვენ სირგულ არც ერთი წარმართი არ ექნებოდა. ალბათ ჩვენ დღეს შეგვიძლია თქვა, რომ ჩვენ რომ ნამდვილი ქრისტიანები ვიყოთ, როგორც სასულიერო პირები, ისე მრევლის წევრი, საერო პირები, არა ჩვენ სირგულ არც ერთი არც მოუნათლავი ადამიანი არ ექნებოდა და არც არაეკლესიური ადამიანი არ ექნებოდა. ანუ თავარი ძალისხმევა მაინც ალბათ ჩვენ უნდა მიმართოს სწორედ ამისკენ. აი ჩვენი თავისკენ. აი მე უფრო რამდენჯერმე შეეხვა საკითხს, რომ კურნალო განიკურნე შენი თავი, შენ თავი, შენ თვითონ, თვითონ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს ის ადამიანებიც უნდა თავის თავზე მუშაობდნენ, ფიქრობდნენ, დაფიქრდნენ, რომ რატო არ არიან ეკლესიაში, რატო და იქნებ თავის თავში აღმოაჩინონ ის, რომ ის რის გამოც ისინი არ არიან ეკლესია, შეიძლება მიზეზი კი არ არის. ეს არის მოჩვენებითი, წარმოსახვით, ილუზორული მიზეზი და გადადგან ეს ვაშკაცურად ეს ნაბიჯი ეკლესიისკენ, ეკლესიაში მოვიდნენ და ერთად ერთმანეთს შევეციოთ, სულიერ თვალსაც ერთმანეთს გავაძლიეროთ და ესე ვიცხოვროთ ეკლესიურად. სტატიური მდგომარეობა არსებობს, რაღაცნაირად თუ რაღაცა მოიპოვეს სიკეთე, სიტყვაზე თუნდაც აი სიკეთეც რომ მოიპოვო. იქაც რაღაცნაირად მე გაფრთხილდა რომ როგორც მოიპოვე შეიძლება ესე დაგეკარგოს ისა და თუ ეს ნაპოვნია და აკადემიაში ჯერ კიდე წინ არის ყველაფერი შეიძლება რომ იპოვო ეს რაღაცნაირად ისე ღვთისმადლი და შეწევნით რაღაც და ისეთ დიდი მეცადოთ დიდი მადლობა მინდა გითხრათ მადლობა მინდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებლებს რომლებიც გვისმენდნენ და მე ვფიქრობ, დალოცო ჩვენი წარმომაყურებელი და განსაკუთრებით ისინი, რომლებსაც წინა აქვთ ეკლესიაში მოსვლის სიხარული და ბედნიერება, რაც შეიძლება მალე და მოვიდნენ ისინი ტაძარში. ამინ, ამინ. რაიც მართლაც აი ადამიანის გარეშე ეკლესია ძალიან ის არის რაღაცნაირად აი თითქოს ვალცა ეკლესია თვითონ თითქოს მნიშვნელობაც ესა, ანუ ეს კრება ადამიანებისა და ადამიანის გარეშე ეკლესია საფერე არ არის შეიძლება ესე თქვას რა. რაც ის ღვთის საძარი აქვს, ის სახლე არის, მაგრამ მე რაღაც ესეთი განცდა მქონდა, რომ შესაძაც ეს რაღაც
ну орета сруатли сам бебируца ико моклет рикари по сетка так на ну ишари акуя а ну арико ха гасагеби мизезебси гамо ревли тазарши да машин роца ариқнен инденат შეიძლება ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ მე როდესაც მობრუნდნენ უკვე და რაღაც დავინახე ამ სიცარიელის მერე რომ ისე ტაძარში ეს ხალხი დაბრუნდა, არა რაღაცა ისეთი განცდა მქონდა რომ აი თურმე მე თქვი როგორ აკლდით მე თქვი აკაურობას რა რაღაც ისეთი განცდა მქონდა რაღაცნაირად აი ნამდვილად ესე არის ყოველი ადამიანი რაღაცა ამ ღვთის სახლში რაღაცა მაგა აკლია აკაურობას ისე ვთქვათ ის ჩვენის ხედვით მე ესე დავინახე რომ ძალიან ეს იყო ძალიან დიდი სიხარული იყო, დიდი სიკეთე იყო, რომ ეს ადამიანები იმ ტაძარს ესე ავსებდნენ და იქ იყვნენ როგორც რა. დიდი მადლობა. აი ხა. მომავალ შეხვედრამდე თქვენს ოთელმაყურებლებს.